Wanna be the best in the game, invest in my name, check no restraints, I'm obsessed with the pain, I ingest. დღესდღეობით ძალიან ბევრი ადამიანი შეხვდებით, რომლებიც ძალიან ლამაზად გამოცდილები გასაუბრებიან ცხოვრებაზე, გაძლევენ, ნუ ცდილობენ მოხსენ მოტივაცია, გასწავლიან ცხოვრებას და ასე შემდეგ, თუმცა ამ ცხოვრებაში მათ მხოლოდ და მხოლოდ ჯერჯერობით ბევრ ლაპარაკს მიაღწიეს და მეც არაფერს. თუ შენ გააზრებული არ გაქვს რა გინდა ამ ცხოვრებაში, რას მოხვედი აქ და რა უნდა აკეთო, მაშინ ვერანაირი საუბარი და სამოტივაციო რაღაც სიტყვები ვერ გიშველით. უბრალოდ უნდა ადგე და დაიწყო იმის კეთება, რაც გჭირდება. თუ ჯერ არ იცი რა გჭირდება, აქ უკვე ცალკე პრობლემასთან გვაქვს საქმე. აი მე ვიცი რაც გჭირდება, ეხლა სულაც არ არის სავარჯიშო ამინდი, მაგრამ მივდივარ სავარჯიშოდ. ვიღაცა მეტყვის, რომ შენ შეგიძლია არ გეზარება, მე მეზარება. და ასე შემდეგ, ვერაფერს ვერ უხერხებ ამ სიზარმაცეს. ვინ მოგატყუოთ, რომ არ მეზარება? ძალიან მაგრად მეზარება. გიჟი კი არა ვარ ამ სიცივეში, ახლა წავიდე და ვივარჯიშო. მაგრამ განსხვავება ის არის, რომ მე ვაძალებ საკუთარ თავს ამის გაკეთებას და თქვენ ამას მაინც არ აკეთებთ. და თუ გონიათ, რომ აი ეს ადამიანები ჩემპიონები რომ ხდებიან, ან უბრალოდ სხვადასხვა რაღაც წარმატებებს აღწევენ, მათ არ ეზარებათ და არ ეზარებოდათ, მაშინ ძალიან ცდებით. ხოლო თქვენ არ ხართ ისეთი ადამიანები, რომლებსაც ეზარებათ რაღაც კეთება, ჩვენს გვეზარება. ო, აი ხა მაგალითად მოვედი, სადაც მალავდი ხოლმე ბორბალს, თუმცა ეს ბორბალი აღარ არის, უნდა ვივარჯიშო. რას ვაკეთებთ? სახში კი არ მივდივართ. ეძებთ ახალ ბორბალს. ყოველდღიური ცხოვრება. ხო, ნორმალურად ვეღარ მივარჯიში და რა ხალხია ბორბალი, რას გიშავებდათ? ბიჭო, ვინები ხართ? შეხვდებით მოედანზე. არასოდეს არ იყოს ცხოვრებაში დაჩაგრული ადამიანი. ყოველთვის ეძებეთ სხვა რაღაც გზები. აჰა, ძანიერი ბორბალი. ოუ, რამდენი წყალია. არა, ეს არ გამოგვადგება. ან და გამოგვადგება, კადა დაუცილეთ. ბარემ აკვარ. აი მოედანზე ვინც იფურცები, ხო პატარა ბავშვები ხანი წაიცევიან ხოლმე და იქ ვარდებიან ზე. ზოგი დაბლაწება პრესა ვარჯიშებს. დაგინახავთ ერთხელ და ვინც რაღაც გიდაგა. შენ ორშაბათისთვის რო ვარჯიში დაიწყე. უკვე ამას ვაკეთებ.
მეტრის მოვჩი. ხვა შენჯერია.